ახლა მოგვიწანეს ჩაი, ჩაი ეთკეთყავა. თუ ჩაი ამიტომ რომელიც შევკვეთე ფერთოს როგორი ყავა. რაღაც ვიდითენ და არ მიზიდა. თან არის ჩემ კონჩემთვის ყავა რატო შევკვეთე. ჩაი მინდოდა. წურუპოთა მეხედით. იცი რომ შემოთხარი ყავა. ხوار გადაო, მიპოვეთ ადგილი. აკი მეტი მოხი ხარავინ არ ამოვა. მოიდა სპიტალ ლამაზი არის, უბრალოდ როგორი რაღაცა იცი, ანუ ჩემი არ არის ესეთი ფოტოები გადაკიდებული, უბრალოდ ყველა იღებდა და გამიწუნა როგორ გადამეღო. ახლა ვიდეოთ ბენტოტასკენ და ვიცი იმედია ის მოვლენები რაც გვაქვს მაგ ადგილის მიმართ არ გაგვიცრუდება რა. ჩამოვედით და ჩამოვხტით ბენტოტაზე, სადაც ძალიან ცხელა. ნიავი კი არის, მაგრამ ვაიმე ოკეანეს ნახოთ ამიქო. სუნი უკვე დგას, მაგრამ აქეთ გონ დინარია. ახლა უნდა გავიაროს რაღაც შემოწმება და მერე დინარეზე გადაგვიყვანენ ნავით უკვე სასტუმროში. და ანუ სასტუმროდან ვერ გამოვალთ. ამ სასტუმროში გავჩერდებით 4 დღე, ოღონდ ამ 4 დღის განმავლობაში იქნებით თავისუფლები. ანუ არ მოგვიწევს, რომ გრამი გრაფიკში ვიყოთ. ჩამძდარი რა. ჰელო. მოკლედ ესეც ჩვენი ოთახი, აი ესეთი გალომაზებული საძინებელი და გვახვადრეს ყვავილებით. ამიკოს შთაბე ჭდილება არ ვიცით. არ მომწონს. და გვაქვს მართალია უკანა ხედი, მაგრამ მაინც მდინარეზია, ბენტოტას მდინარეზე და ასე ვთქვა, მაინც ლამაზიას თუ ისე რა. თლად ოკეანეს არ უყურებთ, მაგრამ ნუ არ არის რა ცუდი. უბრალოდ ძალიან ჩახუთულობა გარეთ. ეხლა ვაპირებთ, რომ გადავიდეთ ქალაქში, ოღონდ მე და ამიკო მხოლოდ ჯგუფი არა და საერთოდ მოგვიჭირს, რომ ამ ნავით წავიდეთ ჩვენც მეორე ნაპირზე. ანუ ესე ყოველდღიურ გადასვლაში ალბათ ცოტა პატარა კატერი გვემსახურება, მაშინ დიდით მოვედით და თან ბარგი ელაგა იმასევიდან. სასტუმროს მოვალეობაში შედის რა, გადაიყვანოს, გადმოიყვანოს ხალხი აქეთ იქით. იყო და კარგი. ჩოლები. მომსახურება იდეალური. აქ ზებრა არიციან რა არის? სხვათა შორის აქ არის სხვანაირი მოძრაობა პირიქით. ამიტომ კადრში უნდა და გამოჩენა. ამოდი, მოდი, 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 მოდი ჩქა. მალე მას ღმერთო პირიქით რომ არ მიჩოვლი. No thank you. აი აქ ორი ფეხბურთის სტადიონი, სადაც ბავშვები არ ახტებიან ამიკოს, იმიტომ რომ აზრზე არ არიან ვინ არის. და თბილისში ცოტა ისეთი მომლენა. დღეს მე და ამიკო ყავით სანაპიროზე და ისე დავიწვით, რომ აი არ ვიცი, თან მექაობა, თან მეწვის და საშინელება. კერები დაორჩა. სხვათა შორის რაც შრი-ლანკაზე ვარ და ესე მოძრაობ ქალაქებს შორის, ძალიან ბევრი ესეთი კედელი შევნიშნეთ, მოხატული რაღაც მთელი ისტორიები აქვს რა ვიცი ალბათ, ამით გადმოცემული და საინტერესოა. პილო და ლომი. აი ეს ლომი მგონი ის არის რა. აა ეს იცი რა არის? ლომების მთაზე რო ვიყავით. აი ეს მთა არის ეგ. და ეს ქვევრზე ზორაც იყო რა. ოსტაის მინარი არ ვიცი. ჩვენი გიდი ხო გვიყვებოდა რაღაცას, რომ ცოლსყელი გამოჭრაო ვიღაცამ, უჭველი ეგ არის. აკაური ისტორიას ვისწავლე. სხვათა შორის აკაური მაცხოვრებლები, ანუ არიან ძალიან თავაზიანები და იმდენად თავაზიანებიც, რომ ანუ შეიძლება შეწუხდე კიდევაც, იმიტომ რომ ყოველ მეორე გესალმება, გამარჯობას გეუბნება, გკითხულობ რაღაცა ის არის და ერთი რიქსია მომნებს, მაგრამ აი მაგრამ არ ეფიქროთ, რომ იმიტომ გკითხულობენ, რომ შენთან დიალოგი და რაღაცა სურთ. Hello.
Yes. Oh, what's your name, Macha? Amiko, Amiko. Amiko? Yes. Oh, nice to meet you. Okay. Okay. Aha, ara. Ცოცხალი მაგალითი აკრა საგი. და ამან უბრალოდ კამერაში პონჩი გამოგვიყენა, რომ გამოჩენილიყო. ძირითადად იმიტომ გაჩერემე ხოლმე, რომ ანუ რაღაცა უნდა თუ შემოგხვდებოდი და შემოგხვდები ხოლმე რა. დღეს ნადრად გვიწევს ნომერში ასლა, იმიტომ რომ ორივე ძალიან დავიწვით, მაგრამ ამიკო აშკარად იმდენად რო ყოველ აღარ შეიძლება და ცუდადა. ხო და თუ გადარჩება გაგაგებინებს რა. ჯო, მორჩა კინო. აბა როგორ ხარ დღეს? და ყველაფერი ერთ როგორია, მჭერს კანი მეწვის. და ლაწყვეტილი ვარ დღემდე. დღე აი დამწუხების გამო გაგმაზე 11 და ამიკო შეიძლება. ვერ გავოდი თუ ერთ აივანზე, აივანს აი. ვერც აუზი და ვერც იქით სანაპიროზე, იმიტომ რომ ამ ზეში ოდნა როგორც კი ყვება მზის ხილები, ეგრევე ვკივი ვარ. შენ გუშინ უფრო კიოდი. დღეს დარებით აღარ. დღეს უკვე შევეჩვია და აღარ ვკივი ვარ, ისე ვარ. აი მუცელის რანკეს ნაკეცებს რო იკეთებს რა. აი ნაკეცები მტკივა ზუსტად. ხო და ეს ხრები და რაღაცაა. მოკლედ ეხავს რა დღევანდელი დღე რო ჩავიშხანოთ ესე რა. მაგრამ ეხლა თურშინაც შუა დღის მერე უკვე ჩაშხამებული ხომ დრო გარეთ ვარ გავდიოდი ჩემს გამო და ეს შედარებით ყველაზე კარგი ამინდია, იმიტომ რომ ნაკლები ქარია, ეს სანაპირო ზოგადად ქარიანია რა და ვერ გავდივართ ვერც სანაპიროზე, თან ჩვენები ერთ-ერთი ძალიან მაგარ პლაჟზე წავიდნენ ბენდოტასთან ახლოს მატარებლით და ჩვენ დავჭით ესე მარტოების ასმუროში გადაო. ახი გოგო ხალხი რა კარგად და ანუ ამიკო მასთი ანაფორა იყიდა. იმიტომ რომ შეეშინა მზისგან დაწვის, მაგრამ ზე უკვე ჩავიდა. ფათაშორის ამაზე მის, ანუ საგარს ეხლაც იქებს რა ვიზოგი, ეხლა წიწდება. ბიჭო, რავი, მე თავინე რომ ჩამოვედი, კამანდა ამით ბანაობდა რა და ზოგს დავცინოდი მეთქი, აქ ტრანსფერული ბანაობ მეთქო რაღაც რა და თურმე მე როცა გავიკითხე. ნუ სპეციალური რაღაც, რაც გიცავს მზისგან რა. და მის ეგლა იბანო, ამის ეგლა იტასავ და ასე შემდეგ. ზე არ გეკარება. არ ვიცოდი მე მოგძავჩიან და ბოლოს აკეთებდი დასაცინი დაფუკოს. აა რა ვქნათ აბა ჩავიდეთ. იმედი არ გავიყინებით და ჩავიდეთ. რა გაკინავს გოგო შენ ეს ტანკივით გოგო ხარ. ნუ ჩემო საყვარელო, მოკლედ გითხარი როგორ მოგეწონა ფენტოტა და რატო მოგეწონა, რატო არ მოგეწონა. გადავყვარე, აუძეთ მიკროფონი მიკეტი აღამე რტო. ან თუ მომეწონა რომ ეს თქო კრიშან ანახი არ მქონდა სანაპიროზე იმის მიხედავად და საქართველოსიც გაქვს ურეკში მგონი. ოკეი. მეხა დავდებ მე კამერაზე ცოტა ხანი წავალ. არა ფოტოები მინდა, ტელეფონი არ წამომიღიებ თქო. ვაი. ჯერაკეთ ამის მოპედი გაიტანა დაკითაზოლში, იმიტომ რომ გუნზე წამოვიდა იქნა და მე იქ რო ჩახტა იქნა და პროცივზე მოხდა ორივეს ის რა. მოკლედ აქაური ღამის ქალაქი ისეთია, რომ აი რავი,
საშიშია ძალიან რა ის მარტო ვერ გამოხვა მით უმეტეს გოგო მით უმეტეს ტურისტი ანუ ეს ეგ იყურებენ გესალმები რაღაც ძალიან ის აფერისტულად რა ანუ არ არის რა ისეთი ქალაქია თავი მშვიდად იგრძნობ სადაც ეს დომინოს პიცა ვიპოვეთ ჭამეთ და ანუ თბილისის დომინოს პიცისგან განსხვავებით მინდა ვთქვა რომ არაფერი არ დაენანათ ყველაფერი ზედეყარა კაი ფუმფუა პიცა იყო და თანკი და გემრიელი იყო ძალიან ხომ მოგეწონა შენც